Irakli Okruashvili's განცხადება თბილისში სიცრუეს უწოდებენ, პოლიტიკოსები და ექსპერტები Okruashvili's რევანშისტულ მიზნებზე საუბრობენ. მათი თქმით, Okruashvili კიდევ ერთხელ გვევლინება რუსეთის ხელისუფლების რუპორად და რუსული სპეცსამსახურების აქტიურ ინფორმატორად. Არა მგონია რომ ამ ფაქტს ჭირდებოდეს რაიმე კომენტარი ადამიანი რომელიც რუსულ სახელმწიფო არხებთან ისე მჭიდრო თანამშრომლობს და ცდილობს რომ მიაწოდოს მათთვის და მათი სპეცსამსახურებისთვის საჭირო ინფორმაცია ის თავისთავად მეტყველებს ეს ფაქტი ალბათ ყველაფერს. ერთ-ერთი რესურსი ახლა არის მისთვის საგარეო მხარდაჭერის გაძლიერება, მოპოვება და ალბათ ესეთი სახის განცხადებები ემსახურება სწორედ მისთვის ესეთი მხარდაჭერის მოპოვებას. ეს არის შეკვეთილი სახის განცხადებები და საგულისხმოა რომ ისაკეთეს ამას მხოლოდ რუსეთის ტელევიზიისთვის.